მოგესალმები ძვირფას ოტელებაყურებლებო, მაინც ხეცებიდან ნადირები ვართ ეს ანტინაცი ხალხი რა უქმნით ოპოზიციას. ამაზე იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ოპოზიციას რა უქმნით ჩვენ თუ თავის თავს უქნეს თუ განგებამ დასაჯა, ეგ ცალკე საკითხია ვილაპარაკებ. ჯერ დისლოკაცია რა არის პოლიტიკურ ველზე, სრული გაფარჩაკება, თავდაღმა დაშვება, ოპოზიციის ერთმანეთის ჭამა. ელემენტარულ საკითხებში ვერ შეთანხმება, იდიოტების განსაკუთრებულად იდიოტებს თორე ოპოზიციის იდიოტები არ აკლდა, განსაკუთრებული იდიოტების წინაპლანზე ხაბეშვილი არ მოდარდა. გამოსვლა საბაბუაძე აქტიურობს, ხვდებია ხა სადამდე მივიდა ხახი, საბაბუაძე არის ყოველდღე ეთერში და ასე გიჟებს გვესაუბრება. რამ გამოიწვია ეს? რატო აი ესე გაფარჩაკდნენ, ესე დაერხათ ქართულმა ხალხმა, ესე სწრაფად და ესე კარგად და ასე მასობრივად შეამჩნია, რომ ვсё აღარ აქვს ოპოზიცია? თუ აი რატო მე შენ გადავწყვეტ? მოდი დავიწყოთ იმით შალო, რომ ჯერ მიმოვიხილოთ, ანუ რა უძღო და ამ ყველაფერს წინ. თავი და თავი ოპოზიციის გაფარჩაკების დასაწყისის ეს იყო მიხეილ სააკაშვილი. 2000 ანუ მირასკულის ოფი. სამში? არა, არა, მეგონა მე ხა მიხეილ სააკაშვილი ჩამოსვა. არა, შენი დამოკიდებულება ვიცი, ვარდების ეგრეთ წოდებული რევოლუციის არა და მირასკულის. ხო, ანუ შენ მირასკულს ხარ. მიშას ჩამოსვლამ ჩემი აზრით ოფიციალურად დაასამარა ოპოზიციის პერსპექტივები და რატო? იმიტომ რომ მიშა არის ეგომანიაკი. ანუ მიშა არის ადამიანი, რომელიც თუსა ყველაფერი და იყოს მის სირგულ უნდა ტრიალებდეს. ამან გამოიწვია ის, რომ მიშას რატომღაც ეგონა, რომ ჩამოვიდოდა აქ ერი ხელში ავიტაცებდით, შევიყვანდით საპრეზიდენტო აპარატში, ზურაბიშვილს გამოვაგდებდით, დავსვამდით ამას, კონსტიტუციას გადავწერდით, არ ისე ვიძახი და ანუ ეს ისე გამეთქვა. ჩვენ თვითონ დავიდებდით ხელში. ხო, კი, კი. ხელბორკილებ და შევიდოდით ციხეში 30000 კაცი ერთად თელი ყველა ვინც უნდა ყველაფერი. ეს არ მოხდა და მე რა მოხდა, რომ მიშამ გააკეთა ყველაზე დიდი შეცდომა, რომ მხოლოდ საკუთარ თავზე გააკეთა კონცენტრაცია თემების. თანაც ანუ შალო ძალიან მარტო ჩვენ ადრეს გვითხოვთ რა არ შეიძლება კუდომის პროცესი გრძელდებოდეს 2 წელიწადში. ანუ ამის გამოა გაბარჭაკებული. კი, კი, ამის გამო. ანუ ამან არ გამოიწვია რა. ომა არ გამოიწვია, ვაფშე ომის ხარე რო დაიჭირა, მაგრამ არ გამოიწვია. არა, მაგაზეც მივა. მაგან გამოიწვია თუ მიშას კუდომის პროცესს, მაბა მით. არა, გეტყვი, მაგაზეც მივა, რა. ანუ ეგ არის შალო, ანუ ეგ არის 2 მომენტი. კუდომის პროცესი არა. არა, არ გეთანხები და გეტყვატო რა. დამთავრები 2 წუთია სულ. ხო. ანუ ამან გამოიწვია რომ თელი ყველანაირი სხვა თემა ყველანაირი სხვა თემა მოკვდა და დარჩა მარტო მიშას კუდომის პროცესი. ამ დროს ამ ყველაფერს დაემატა რომ თემები აღარ იყო. მარტო იყო მიშას კუდომის და ხო მიშა არ მოკვდა. და პირიქით ანუ გამრავლდა და გაწრუნშვილი მამა გახდა 55 წელს ასაკში და მე ამას დაემატა. მაგის ფილებს ხელი მოუმართა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ამას დაემატა შავა მეორე მომენტი. საქართველოს საზოგადოებაში ყველაზე მიუღებელი თემა, რომელზეც სიამდვილეში ჩვენ გვაქვს შეთანხმება, რომ ომი არ გვინდა და აღარ გვინდა, მოხდა და ამას განაპირობა, რომ ანუ რადგან სხვა თემა აღარ იყო და მიშას მოსთხოვეს მისმა, ვთქვათ, მეგობრებმა, რომ მიშა, მოდი რა, იაქტიური ომი მოითხოვე. ამ ყველაფერმა გამოიწვია, რომ შალვა მიშა. მიშა არ ითხოვდა ომს ის ინტენსიურად, როგორც მაგალითად ენჯიოშ ბენჯეო და ლომჯარია. მიშა იძახდა, რომ მე გამიშვიდო, იქო და მე დავამარცხებ. ანუ მიშა გაშვებას ითხოვდა. არის ეგომანია. მიშა არის ეგომანია. ანუ მიშა იწუთა მე თუ გამიშვიდ, მე უფრო მაგრად. კი, არ მინდა, просто იქ გამიშვიდი, იქ ავტომატიმ ამის. მე მგონი მე ვარ უფრო მართალი. არა მიშას კუდომა, რომელიც გათქმა უნდა კომიკური გახადა. მიშა, ანუ თელი ინფორმაცია, შალა, ანუ მე 1000 ერთხელ როცა მინდა რომ რაღაცა დღიური სიგიჟის ნორმა მივიღო, თავხომ თავარ არხს რა. თავარ არხი იწება იმით. ბატონო, ტევებილოს არა, ხო? არა, თავარ არხს. ანუ არა იქ უფრო ისეთი, არა იქ უფრო კრისტალიზებული სიდებილეა და სიგიჟეა რა. ანუ რატო ამ რო ჩართო და მიშას ჯამთელობის დგომარეობის დღიური მიმოხილვით იწება? არის კიდე? ახლა არა, მაგრამ ესე იგი საერთოდ ხო იყო? ხო, რუდებოდა ერთი. ხო, ანუ მაგან გამოიწვია ეს სხვა თემა აღარ იყო. ანუ ოპოზიციას რაღაც თემაზე ხომ უნდა კონდეს კონცენტრაცია. მე მგონი რომ ისეთ საზარელ შეცდომა ეტა სტალინმა როგორ თქვა, ეტა ხუზე ჩემ преступление, ეტა ошибка. რა იგი აი ეს ხო ხდებია რა, ძალიან საინტერესო სიტყვებია. კი, კი, ძალიან და აი ეს ამ დავალების შესრულება, რაც მათ გქონდათ, ამ დავალების შესრულება საბოლოოდ მოუბოლო რა. ომთან მიმართებაში ვამბობ ამას.
ეხლა ეს შედა კონფლიქტს მე განვიხილავ როგორც რას იცი რომ რაღაც დაპირება იყო ეს დაახლოებით ესე წარმომიდგენია და მე მგონი ეს გარდან დაკურებით ეს ჩანდა რომ თუკი სხვადასხვა ეს პარტიები რომლებიც სიამდვილეში ერთი იგივე არის თუკი რაღაც თემებს აყვებოდნენ რაღაცას მოიგებდნენ ეხლა ფაქტის წინაშე აღმოჩნდნენ რომ ესე ვერ მოიგეს რა და ვის მნიშვნელობა დააბრალონ ერთმანეთს აი ეს ერთმანეთის დაბრალებას ჩვენ ვადევნებთ თვალყურს ეხლა ყველაზე ესე ოდიოზური პიროვნებები გამოჩნდნენ პირველ ადგილზე ხო მაგრამ აქ არის ძალიან ესეთი საინტერესო მოვლენა რომ ზოგადად ეგეთი პარტიები და ეგეთი რაღაცა პოლიტიკური ძალები რომელიც ნახევრად სექტანტური ნახევრად ესე იგი პოლიტიკური ნახევრად რაღაცა მესიანისტური რაღაცა იმებით გამოირჩევიან აქვთ ერთი თვისება ეს თვისება არის ის რომ ენერგიას და მაგათ ძალას ჭამს პირველი თაობის ესე იგი ლიდერები ესე ვთქვათ აი სხვადასხვაშორის ეგ საბჭო კავშირშიც მოხდა რომ პირველი თაობის რევოლუციონერები დაიჯუჯნენ რეალურად მათი შექმნილიც იყო ეს ერთი საბჭო კავშირი და იდეურად მათ განახორციელეს და შემდეგ თაობებს დაუტოვეს შემთავების ესე იგი კომპარტიელებს დაუტოვეს პრაქტიკულად რაღაცა ბუტაფორია იდეის მაგივრად ეს ნელ-ნელა ხდებოდა ბოლოს მოვიდა გორბაჩოვი რომელსაც უკვე აღარ ჰქონდა ეს ჩვენ ახლა რას ხედავთ რომ მიყვნენ აი პირველ თაობაში ვინ იყო ხო ნუ იყო ეს სააკაშვილი იყო ბოკერია იყო სხვადასხვა ესეთი ადამიანები რომელსაც რაღაცა ეს იდეური წარმოდგენა საქართველოს მომავალზე ვიზიონერული როგორ იცი აი სლაბი ეხლა ვინ არიან აი მეორე თაობა ვინ არის ესენი არიან ხაბეიშვილი მელია რა ვიცი აი ეს ხალხი ჯერსეთი ხომარია მელია საერთოდ არის მეორე ნაცი არა ეთქობა კიდევ აი ნუ წვალოს ბიჭი რა აი როგორ არის ცი უკანალი არ არის შეიძლება თავისი არქიტექტონიკით მაგრამ იქ მიძრება რა და უჭირს თვითონაც ხანდახან რა ანუ აი ეს რომ ეს ტიპი ამბობს რას ეხლა რა თქვა რომ აი გუშინიყო მე მგონი რომ ტიპმა თქვა ეგეთი რაღაცა რომ მეო ვებძიო არა პიროვნებებსო მერაბიშულს და იმ კეზერას არა და აი მას რასაც ისინი ასახიერებენ შეკაიდეთ მამიშვილო ჩვენ რაღაც ვებძიო არა ჯერ ერთი რა და შედიხდა პარტია გინ ნაცა მაგათი მაგათი გაკეთებულია ეგა ეხა რომ გამოსულიყო ლენინს ვებძიო რომელსაც კომუნისტი სულელი ხო არა ხარ ხო ეს აი ზუსტად ეგ მოხდა რომ შემდეგ თაობის ნაცებს არ აქვთ არც იდეა, არც მოქმედების არეალი, არც გამოცდილება სხვა. არც გამოცდილება და რასთავარი რაღაც ამბიციებია აქვს თავიანთი. აი ეგ გუბავს. რაღაც ამბიციები აქვს, მაგრამ ამ ამბიციებს არ აქვს, როგორ თქვა, დამოუკიდებლად წარმოჩენის უნარი. ისინი მუდამ აჩთიში არიან. ეგ პროცესი როგორია, იცი? განა მათ არ შეუძლიათ რომ გამოვიდნენ. უბრალოდ ისეთ ფსიქოლოგიურ და ისეთ პოლიტიკურ რეალობაში აღმოჩნდნენ. ისინი არიან საკუთარ თავის ტყვეები. ერთდროულად შენ ვერ იტყვი იმას, რომ ესე იგი მიშა კაი არის და ვარდების რევოლუცია საუკეთესო მოვლენა იყო საქართველოს ისტორიაში, ხო? ვანო მერაბიშვილი მიუღებელი. და მეორე ხო, ვანო მერაბიშვილი მიუღებელი და კეზერაშვილი ცუდი, ხო? რანაირად მაშინ? აი მიშა კარგია და ესენი ცუდი? ამ ამას ვერაკეთებენ ეს ერთი. აკეთებენ, მაგრამ საერთოდ ფარჩაკდებია რა. ხო, ანუ ვერაკეთებენ ვიგულისხმე რომ არ გამოსდის ეს. და მეორე ესე იგი ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი მომენტი არის ის რომ ზოგადად ეს მაძე აღარაა დამოკიდებული გლობალურად შეიცვალა სიტუაცია. აი, ეგ გლობალურად შეიცვალა სიტუაცია და უკვე ესეთ პოლიტიკაზე მოთხოვნა არათუ საქართველოსში არავით არსად არ არის რა. უკვე ნელ-ნელა ხო რა. ხო, ანუ აღარავის აღარ უნდა მოდეს სოფლიოში არავის არ უნდა ვარდების რევოლუცია. ანუ მსგავსი ფერადი რევოლუცია. ფერადი რევოლუცია. არავის არ უნდა ეს იდეები რაც რაზეც არემ კი უნდა მაგალითად ბაიდენი დიდი სიამოვნები ჩაატარებდა საერთო რუსეთში მაგალითად თავისთვის არავის არ უნდა ხო თავისთვის არავის ადრე თავისთვის უნდათ ეგ რევოლუცია ერებს აი უკრაინელებს უნდათ ეგ მაიდანი ხა ისე რა ქვია ხო ისე არ მოხდა სომხეთში მაგალითად სომხეთში უნდათ ეს და ასე რომ ეხლა ნათელია რომ ეგეთი რევოლუციები შედეგებიდან გამომდინარე და არამედ შედეგებიდან არ არის კარგის მომდინარე. არ არის კარგის მომდინარე და ეხლა იმდენად, ანუ ეგ რევოლუციები როდის ხდებოდა მაინც? ეს რევოლუციები ხდებოდა ამერიკურ ჰეგემონურ პერიოდში, როდესაც გარანტირებული იყო რაღაც ძალაუფლებები.
ეხლა აღარ არის გარანტირებული ეს ძალოხები და ყველა ხვდება რომ ესეთი ექსპერიმენტები საკუთარ ქვეყანაზე არ არის უსაფრთხო უშუალო შენთვის. შესაბამისად, ეხლა არის აბსოლუტურად სხვა პოლიტიკაზე მიდის გადაწყობა და ამ პოლიტიკაზე გადაწყობა, როდესაც იწყება, შენ ხდება ახალი პოლიტიკური ენერგია, რომელიც აღარ გაგაჩნია. შენ ვერ ესე იგი ხაბეშვილი რაც არ უნდა გააკეთოს, ხაბეშვილი რაც არ უნდა გააკეთოს, ის ვერ განთავისუფლდება ამ სააკაშვილისგან. და ზოგადად იმ ტრადიციებისგან, რა ტრადიციების ნაციონალურ მოძრაობაში. ეს ცოტა რთული რამ თქვი ხაბეშვილს, ეს ვერც მიხვდება, რა საუბრო. მართ არ დანდებით ის რომ ასევე გუშინ ამერიკის მთავარმა სამხედრომ გაერთიანებული შტაბების ხელმძღვანელმა თქვა რომ სოფლიოში არის სამი ზე სახელმწიფო. ანუ თქვა რა აღიარა რა ბიპოლარული სამყაროს არსებობა. ეს არის ამერიკა, რუსეთი და ჩინეთი. ანუ ეს არ თქვა სამხედრომ. სამხედრო კომპონენტი ამერიკის დომინაციაში და ნებისმიერი ზე სახელმწიფოს დომინაციაში არის ყველაზე მთავარი, ხო ვიცით ეს? ანუ არც ეკონომიკური, არც ინტელექტუალური, სამხედრო კომპონენტზე არის დაფუძნებული ყველაფერი. ბაზებზე, რამდენად ვირთული არაღი აქვს თუ არა, რამდენად ეფექტურია მისი სამხედრო ძალა და ნუ სამყარო მართლა ის ბილი ძალაც მათ შორის მაღაზია დაფუძნებული. ხო, აგი soft power ეგრეთ წოდებული. ვერქნეს ბილი ძალით რუსეთში ვერ აქვს. ხო. კი, რაღაც წარმატებას მიაღწიეს. 90-იანები რა იყო. არა, ეგ გასაგებია, მაშინ ჯარიც და მართლობაც პარჩაკული იყო, მაგრამ მე ხა რამი დაგიცხა, ხო? აი ძალიან საინტერესო რაღაც თქვა, მაგრამ ეს ნაცებს რაც შეეხება, ხო? აი დაუშვეთ ნაცებს. ვიღაცა ტიპები არის, რომლებიც ნაცებში არ ყოფილან. დაჟე ნაცებთან დაპირისპირებულები ლომჯარია მაგრამ ხო ან ვიღაცა ტიპები რა ვიცი არიყვნენ ეგრე მწამებლები რა მაინც იქმიდიან და მაინც ფარჩაკდებიან მაინც მათი კომენტარები საშნელება და რასაბობენ იცი რომ ჩვენ აი მაგალითად ლელო გამოვიდა და ეს საოცარი პარტია და ჩვენ არ შეუერთდებით ნაცებს თითქოს ახლა ვინმე ემპათიზება თითქოს რამე 2%-ზე მეტის ან 3%-ზე მეტის შეგახსენებთ რომ ბარიერი 5 იქნება 3%-ზე იმედი აქვს აი სიგიჟე, ანუ აი არც გაერთიანება უნდათ, მაგრამ ნულად რჩებიან. ანუ საკუთარ თავზე მცდარი წარმოდგენები. კი, აი ეს უდაოდ არის საკუთარ თავზე მცდარი წარმოდგენები და აი ზოგადად ეს ავლენს ოპოზიციის მთლიან შინაარს და აი თქვათ კიდე დამატებითი ორი მიზეზი, რაც ამას განაპირობებს, აი ლოკალურ კონტექსტში. ეს იყო აი ამ მარტის აქციების შემდეგ მათ მიიღეს დიდი ენერგეტიკული მუხტი, ასე ვთქვათ. ეს ხო და ეს მუხტი საბოლოოდ ჯამში დამთავრდა არაფრით. გაიარა ამ ნარკოტიკებს. ფრუსტრაცი დამთავრდა და ჩემი აზრით ამ ფრუსტრაციის სიმპტომებსაც ვადევნებ თვალს ერთი მხრივ და მეორე მომენტი. ეს არის მზადება 2024 წლის არჩევნების. დაიწყეს უკვე. ხო, როგორც ჩანს, ასე ვთქვათ, ჩიგნით არის რამდენიმე ფრთა, ეგრეთ წოდებული, რაც შენ ახსენე, NGO ფრთა არის, ეგრეთ წოდებული hardcore, ანუ ესე იგი ძირეული ნაცები და ერთმანეთში ვერ იყოფენ, აქ დიდი ანტაგონიზმი და ეს ასე ვთქვათ, მათი დაუძინებელი, ჩვენი დაუძინებელი მეგობრები ცდილობენ მათ მორიგებას და მაინც არ გამოდის. არა, არა, ის ხათ შორის ზიგარი ხარ, მაგრამ კითხვა გაჩნდა, აი შენ NGO-ები ახოს არის შენთან ვიდრე ჩემთან. ჩემთან ვაფშე არ არის. შენთან უფრო არის. NGO-ები უფრო hardcore-ები არიან მართლა და უფრო რადიკალურები ვიდრე პარტიები. აი NGO ტიპები უფრო რაღაცა ქორებად გაიჩიტნენ და რაირა. ჩემი აზრით NGO ტიპებს გაუჩნდათ ამბიციები რო იყვნენ პოლიტიკური ლიდერები. ანუ მაგრამ გაუჩნდა თუ დაავალ. არა, გეტყვი, ანუ მოდი ეს შევხედოთ რა 2003 წელში NGO ტიპების ნაწილი მოვიდა ხელისუფლებაში. ანუ შეიძლება ვიღაცებმა არ იცოდეთ, მაგრამ მაგალითად ცნობილი. კი, კაცო. ცნობილი. ბოკერი არა NGO არის, ხო? ცნობილი უფლება დაცველი ახალაია. ბაჭო მუშაობდა ბაზასა სოზარტა. ხო, ანუ მაგას ვამბობ რა, ანუ ეს ადამიანები იყვნენ და როგორც სოროსის უფროსი ლომაია იყო. ხო, ანუ როგორც ჩანს ეს რაღაც შიდა ტრადიცია ჩამოყალიბდა NGO სექტორში, რომ ამ ადამიანებმა მეორე მე მგონი დავალებებს პარტია არ ფსარაგობდა თქვენ ფას უთხრეს. შენ დავალება შენ რომ თვითონ იგზნეს. რა იგზნეს? ანუ იმად რაღა არა მე მგონია რომ ნაცების ასე ვთქვათ უარყოფითი რეიტინგის ხო მაგრამ ალტერნატივა არის ეს რომ აი თქვენ ხართ მესამე სექტორი რაღაცა და ეს უფრო შეიძლება რა პერსპექტივა აქვს? რა ვიცი მე რომ გამოვიდე ხა დიდი თეატრის სცენაზე пачки და ვიცეკო რა. აი დაახლოებით იგივე იგივე აი დაახლოებით ზუსტად იგივეა ჩემთვის. ჩალა, ანუ ის არა. მე რო
პოდკასტი წავიდეს ის. ანუ მოდი ასე გეტყვი რა. ანუ ქართულ ოპოზიციას აქვს ორი ძალიან დიდი პრობლემა. ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც გამოჩნდება, რომელიც არის, შეუძლია მხოლოდ ორ თემას საუბარი. პირველი თემა არის რუსეთი, მეორე თემა არის კორუფცია. არა და უამრავი თემა. კორუფცია დაივიწყეს. შავა, ეს აი გახარ. არა, მართლა დაივიწყეს. ამდენი ხანია ნოდა რამელაძეს კორუფციაზე არ გაუკეთებია. მაგრამ ფსევდოს სიუჟეტი. შავა, მაგრამ აი შემიძლია დაგენიზლავთ, ვინდა რომ გაახსენდებათ. ну როცა რუსეთი ანუ ხათა გეუბნები იცი რომ გაგონიათ რომ აი ხათ შორს ანუ ხათა შეხედე ხა ანუ აი როა ვიღოთ აი რა ის ინდიაის კოლები იქ რომ ახო ყველაზე მთავარ პრობლემებში სხვა თემებია ოღონდ ხა პრობლემა აქვს ხა ჩვენ ხო ხა ხვდებით რომ ხა ლევან ხაბეიშვილი ვერ დაგიჯდება და ვერ გელაპარაკება ჯანდაცვის პოლიტიკებზე ზოგადად ანუ ვერ გელაპარაკება რა აიმიტომ ანუ იმან რაღაც უნდა რაღაც უნიჭო კლოუნა და შეიძლება გააკეთოს რომელიც რაღაც ნაცების სექტორი ალაზეს ირანიდან ჩამოაქ რადიაციული ქვევრი ხო რაღაც ეგეც იგი ხო მაგას ვამბობ რა ხო და ეს არის შავა ძალიან დიდი პრობლემა იმიტომ რომ ანუ მართლა დაუბრუნდები ასე რომ ქართულ მთავრობა რომ მოახეხრა რაღაც თემებზე ხალხს აყო ამან განაპირობა რომ ხალხის ხარდაჭერა გაიზარდა და გამოხატა ეხლა უკვე ჩემი აზრით მართლა მე ამას ამ თეზის წარმოგიდგენთ რომ უკვე არის მოთხונה რომ ქართულმა ოპოზიციამ დაიწყოს ლაპარაკი რაღაც თემებზე კი ისინი ვერ დაიწყებენ რა თქმა უნდა ბიჭო ამას ხო ამას არ აქვს არა არა მაგითაც აგებია მე მგონი ესენი ვერ ბედავენ თავიან დამკვეთებს უთხარ რომ ერთი წუთით რა არ გადის ეს თემა და გვაცადეთ რა აი მაგას ვერეუნებიან რა ხო არა ვერეუნებიან იმიტომ რომ არასდროს აი ჩვენ პრემიერს შეულენ ნებისმიერს უთხრას რომ ერთი წუთით რა ნებისმიერ თუნდაც ამერიკის პრეზიდენტს რომ ჯერ საქართველოსზე ვიზრუნებ და მერე ზოგადად რა მოკლედავთ და მოგისმენთ და გავაკეთებ თუ საქართველოსთვის არ არის ჩემთვის და ჩემი ქვეყნისთვის არ არის მავნე ხო ეგრე ამბობს ყველა ეგრე პოზიციონირებს ყველა საჯარო ინტერვიუში უცხოელებს რომ მისცა უთხრა რომ აეგრია რა აეგრია აი ეს არის ალალად ლაპარაკობ და შავა ეგ გამოხატოს ქართულ ხალხსთან ხო კი ბატონო მე მგონი რომ თვითონ თვით შეფასებაც ძალიან ამაღლებული აქვს ნამდვილ პრობლემას ვერ ხედავენ აი უყურე რაციონალური ადამიანი რა შევა ერთ და იგივეს რამდენი წელია რაც ქართული ოცნება არსებობს ხელისუფლებაში 2012 წელი და ხო 11 წელი აქვს 11 წელი ყოველ წელს არის მის არჩევნები. ყოველ არჩევნებზე ფარჩაკდები. ხო უნდა მიხვდეო რაღაც შეცვალო სისტემურად რა. ხან გაერთიანდებიან, ხან დაიშლებიან. მაგრამ ნუ მთავარი თემა რა აქვს? რუსეთი. ხო, სიგიჟის ერთ-ერთი განმარტება არის, რომ როცა წაკეთებ რაღაცას, სხვადასხვა შედეგის მოლოდინით, ხო? ერთდაგივე რაღაცას. სხვადასხვა შედეგის მოლოდინით. აბსოლუტურად. მაგას იგივეა. ანუ ხო და რაში არის აქ საქმე? მე არ გონია რომ აქ პიროვნებებზე იყოს დამოკიდებული. ანუ წარმოვიდგინოთ რომ რა ვიცი ხაბეშვილს მაგრამ ვინმე სხვა პირობითად რომელიღაც ისეთი ნინოლომჯარია. ხო, ნინოლომჯარია იყოს ნაციონალური მოძრაობის ლიდერი. აი რა შეიცვლებოდა ფუნდამენტურად? არაფერი ფუნდამენტურად. ან მან უბრალოდ ინგლისური ესოდრიბოდა და იმ შეხოდრას არ გამაზარდა რა. ხან მან ერთ გამოაპაღურეს. მან ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა რომ თვითონ სისტემური კრიზისია თელ სამყაროში და მოდი ამ სისტემურ კრიზისზე მეტნაკლებად ფეხზე ვილაპარაკოთ და როგორ ვლინდება ეს საქართველოს. ისე ერთი წუთი პატარალიზური გადახვევა არ შემიძლია ვთქვა. აი კიდე ნეოკოლონიალისტური მიდგომა. მართველი პარტიის არჩეული ლიდერია პარლამენტის წევრი. ნუ არის ინგლისური რა ასქია შეხვედრაზე არ დაჯიმარი რატო არ არის? ჩემ ქვეყანაში ვარ, ხო? ხო. და რა არა მოდი რა პიდა პოზიციის თავმჯდომარე პარტიის თავმჯდომარე არჩეული რაღაცა პარლამენტის წევრი ენ არიცის ხო მაგრამ ხალხმა აიჯი უყვართ ხო რა პრობლემაა მერე ასქია შე ვიღაც ჩამოდი ხარ რაღაც შეხოდეს აკეთებს არ ვიცი შენი ენა და ავნა მოვიდე ეს შემთხვევა როცა იშვიათებს ჩვენ ხაბეს ასე ვთქვა ხარ არა ხაბე მოიმიზეზა კაც თორე ეგ არ მოიშვათო ვთქვი ესე ადრე მოიპარა შაქარი და ისა რა ქვია პოზი ეჯერა ამ როიპარავდა გაატარეს აი ეგ ვერცხლის არა გაზე ვერცხლის არა ხაბე მაგ შაქრის დონი ასე არტ კაჩენსკი მარიცოდა ინგლისური და რა პრობლემა არ ზლუო მარიცის და არა მაგ ამ აქ თავი რა არის თავი არის ის რომ მოკლედ შეიქმნა სოფლიო პოლიტიკაში ისეთი მოთხოვნა, რაც ნიშნავს იმას, რომ ფსონის დადება მარტო ერთ პოლიტიკურ ცენტრზე უკვე აღარაა მომგებიანი. ჩისტა პრაგმატულად, სუფთა პრაგმატიკში. იმიტომ რომ
ბიპოლარული გახდა როგორც ამერიკელმა გენერალმა. აა სხვადასხვა ეს თქვი კიდევათაც სადღაც ესე იგი 13-ე მე-15-ე საუკუნეებში არსებობდა რამოდენიმე მიკროეკონომიკური ზონა. 8 მიკროეკონომიკური ზონა. თქვი ძირა რაღაც. და ეხლა მოკლედ ჩვენი ის არის რომ შენ თუ მაგალითად მარტო ერთზე დადებ და ისეთი წააგებს შენს გადაყვები ამას. რა თქმა უნდა. ამიტომ შეიძლება შენი მთავარი ესე იგი გადარჩენის მექანიზმი არის ის კი არა რომ ერთზე დადოფსონი. არამედ აი როგორც კაზინოშია ბევრზე რო შეგიძლია დადოფსონი, ერთი მაინც ესე იგი გაგიმართლებს. აი ესეთი საგარეო პოლიტიკა შემოდის არა მარტო ჩვენთან. არმე ჩვენ ხედავთ აი თურქეთი ავიღო თურქეთის მაგალითი ხო ნატოს წევრი ქვეყანაა მაგრამ თურქეთი მეგონი ძალიან იქით გადაიხარ მაგრამ აბსოლუტურად სხვა პოლიტიკას აწარმოებს ხო არ უსმე მაგაჩინა განსაკუთრებულ მინისტრს მე მეშინია დაჟე საუდი საუდახოთაშოს ექსინა განსაკუთრებულ მინისტრი აღარ იქნება შინა განსაკუთრებულ მინისტრი ახალ კაბინეტში ეგ აბა ვინ სხვა პარლამენტში იქნება? აი ეგ არის. ბავშვი გაუშვეს. არა, გაუშვეს ეგეც და საგარეო მინისტრი ჩაუშოღლუც არ იქნება და არც სულეიმან სოილო არ იქნება ახალ კაბინეტში. აი ეგეთი კაცია ერდოღანი. და მაგარი კაცია, ძალიან. არც აი საუდის არაბეთის საგარეო პოლიტიკას, ხო? იყო ფლიანად მისი, რა ვიცი, ბოლო საუკუნის ისტორია იყო ამერიკაზე მიმული. ახლა საკეთებს. ახალგაზრდა ბიჭი, ხო? ჩინეთთან, იმერთან, ირანთან რაღაცა, ანუ არა ისინიც კი ჩვენზე ძლიერი და ჩვენზე დიდი სახელმწიფოებიც კი მიხვდნენ რომ მათი გადარჩენა არამედ პატარა საქართველო კი დიდი თურქეთი მიხვდა ამას და დიდი სახელმწიფოები მიხვდნენ რომ მათი გადარჩენა აღარ არის ერთ ცენტრზე ფონის გადადება ხო აი ბალანსი რა არ უნდა გადაიხარო რა და ეს ხო არის რომ პოლიტიკოსები ხო არ ქმნიან მარტო ამინც ხო ზოგიერთ შემთხვევაში პოლიტიკოსები გამოხატავენ რაღაც საზოგადოებრივ რუას. საზოგადოება ხედავს უკვე ამ პროცესს რა. ეს როგორ იგრძნობა? იცი შეიძლება ეს ინტელექტუალურად ვერ გითხრას ჩვეულებრივ ადამიანს, მაგრამ ეს იგრძნობა. ეგ იგრძნობა ყველგან. საქართველოში იგრძნობა, თურქეთში იგრძნობა, ყველგან იგრძნობა. და პოლიტიკოსები შემდეგ აი ამ გრძნობებს, აი ამ ესე იგი ცვლილებების გრძნობებს ახმოვარებენ ხოლმე. ეს პოლიტიკური ძალა ოპოზიციაზე გურისხო. ვერ ახმოვანებს ამას და შესაბამისად გაჩნდა ის რომ ეს შეგრძნებებს და საზოგადოების შეგრძნებებსა და აზრებს შორის არის ესე იგი ისეთი განსხვავება იმ აზრებს შორის რასაც ეს ოპოზიცია ეუბნება რომ უბრალოდ ემოციური კავშირი აღარ მყარდება. მისთვის. აი ავიღოთ რვარდებს რევოლუციის დროს მყარდებოდნენ, იმიტომ რომ ქართველებს უნდოდა ჩუქი, ქართველებს უნდოდა რაღაცა ჯინსების თავი. აღარ უნდოდა ჩევარდნაძე. და რაღაცა ეხლა ეგრე აღარ არის. ეხლა ქართულს უნდა რა? ეხლა ქართულს უნდა სიმშვიდე და გამდიდრება. განვითარება, ხო? ანუ ძალიან მარტივად თქო, თქვა ევოლუციის თეორიის ენაზე, ეს არის survival of the fittest, ანუ ყველაზე მისადაგებულის გადარჩენა. ეს ლოგიკა მოქმედებს როგორც ისტორიის, ისე პოლიტიკის სცენაზე, ხო? ვინც კონტექსტს ვერ ერგება, ის იხევს ქვევითობა ეს. არ შეუძლიათ. შოპოზიცია რა? რატო? აი ერთი ადამიანი არ არის ეხლა ხო ბევრია რატო ვერ მოერგო დინოზავრები ახალ იმას რა ქვია ხო აი არა გეოლოგიურ ცვლილებას არ არიან ადაპტირებადი ამ ახალი გარემოსთვის არც ერთი ხო ნუ ან ლოგიკა სისტემა ინდივიდებს ვარდების რევოლუციის ის ჩვენ უყურებთ ძალიან გახანგრძლივებულს თან უაზრო გახანგრძლივებულ პროცესს მე მეგონა გაცილებდა ადამიანი ლოგიკურად ჩაკვდებოდა უბრალოდ აუთ მათ აუს რაღაც გარე რაღაცა ესე იგი ეგაცოცხლებს გარე რაღაცა მხარდაჭერა ფინანსური იქნება თუ სხვა რაღაც მხარდაჭერა რომელიც ანუ აცოცხლა აი ხა საზოგადოება ხო საზოგადოება შე როგორი განწყობა რა ეგ დაიღალა მაგ მიტინგები დაიღალა იმაში რაღაც სიმშვიდე უნდა ვინ არ იღლება არა ვინ არ იღლება ვისაც ფულს აძლევ ხო ვინ ფულშოულებს ამ არ იღლება ნუ მუშაო ეს მის სამშაო ეგ ბუნებრივიც არის რა პროფესიით რევოლუციონერი მეგობრებო ამ თემაზე მერე ვილაპარაკოთ ჯერ რეკლამა ვნახოთ და მერე დავრუნდებით რასრაფად გაიარა რეკლამა ვაგძლებ ძალიან საინტერესო შმო პოზიციაზე ლაპარაკს. აი წარმოიდგინეთ ეგ ფულადი ის შეწყდა და აღარ გქონდათ მათ აღარ გქონდათ აი ეს ესეთი მხარდაჭერა. რა თქმა უნდა არ იქნება ესე. რა ამბავი ატეხეს არ გახსოვს შეწყობა შეწყვეტა კი არ უნდა არავის გარკვევა ფინანსური რომ ფინანსურად გარკვევა რომ ვინ გაძლევთ ფულს ენჯოიერებს ხო. ერთი ამ შვილებს მიკლავენ ვინ ამობდა მაგას? მეგონი ხათუნა ამობდა? არა არა ნაცვლი შვილი ამობდა. შვილი ხო კოლია და შვილს მიკლა მართმევენო შვილსო.
რაღაც გრანტებზე ბიჭო გადავიდა ჩალო კიდევ ერთ თემა რო სხვა თავს ახლა დავფიქრე რომ ეს იცი რა შეიცვალა კიდე ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკას ან ტექნოლოგიები დაგახდება მოგება ანუ რას გულისხმობ ჩვენ მოსატყუებელი გმირი გამოვიდა ხო ანუ რას გულისხმობთ აი დააკვირდი რა რო აი რაღაცა მოხდება აბსოლუტურად უმნიშვნელო ამბავი გამოواردებიან რაღაც აქციას მოაწყობენ და რაღაც ცდილობენ რაღაცა აი ცდილობენ რაღაც აი ტექნოლოგიე აი მე ხა როგორც ადამიანს პიერთან გულშაო ხო აი ლავროვის შვილი ხო აი ლავროვის შვილი კიდოველები რაღაც იგი ჟე ანუ როშიანი ქალი რაღაცები რა რო აი და შალ ეგ აღარ მუშაობს ანუ ხალხს ფეხები აგას ვეღარ ხდები აი სენგულ აი ეგ ვერ დაწვე ეგ ვერ დაწოს ეგ ვერ მიხვდნენ რომ შეიცვალა, ქართველი ხალხი შეიცვალა, სხვა რაღაცა მოსაძებნი. ანუ სხვანაირი სისტემა არის მოსაფიქრებელი, რომ საჭირო არის, აი, რო ხო ხო მართლა 7 თუ 8 არჩევნებს წააგებ. რაღაცა უნდა ნორმალურ ადამიანმა უნდა მიხვდეს, რომ რაღაცა უნდა შეცვალა. ცხოვრებაში ეგრეა, შუჯერ რაღაცას გააკეთებ და არ იმუქოდეს, ესე იგი უნდა შეცვალო. 8 ჯერ ცოს რომ მოიყვანს და გაშორდები, მე-9 ჯერ არ უნდა მოიყვანო. ხო, მიხვდე მაინც უნდა ყოველ შემთხვევაში. ანუ აი 8 ხო ისეთი რა, ყველანაირი ცოლი უნდა სადო. შეიძლება ვაფშე 9-ი მოყავს, ცი? 8 ჯერ. ეგ ვაფშე. აი ეგ ვაფშე. შეიძლება. არა, კაცო, ქართული ოცნების თემა, ქართული ოცნება იყო ოპოზიციის თემა ეგ არის, ხო? ანუ ქართული ოცნება შალო ამ დროის გამომეს ძალიან ბევრი შეცვლა სტრატეგიები. ანუ ქართული ოცნება 2012 წელს სხვა იყო. ქართული ოცნება 2022 წელს სხვა სხვა 2023 წელს. ხო, გამოავლინა ადაპტაცია. ხო, ვიცო მიზახნე რომ აი ქართაშორის გასოდეგ ცნობილი სლოგანი რომ უნარუები არიან. ხო, რა ზახნენ უნარუები, ხო? ანუ ამბობდნენ რომ ნაცებმა საკუთრება იცოდნენ არ მუშაობს. ოცნება უნარუები. Labor doesn't work იყო იმის მარგარეტ ტეჩერის თავარი ის გამონათქვა. უნარუები. ეხა არავინ არ ამბობს, ცი? არა, არ ამბობს. არა, დაჟე იმან ციგანგიდან გამომდინარე, ქართული ოცნება უნარუაო ვეღარ ამბობენ. მე 11 მუშავახის თავზე. ანუ ხა შვიდარჩენებს მოგიგებს უნარო, ესე იგი მაშინ შენ ხარ უნარო. ან მარტივია რა? ხო და არა, მე როგორ აკვირდებდნენ ამას? გახსოვს რომ ჩვენ ინტელექტი გვაქვს ჩვენ გამოსილება. ხო, ოღონდ მთავარი არის რომ რაღაც პერიოდი რაღაცეები მუშაობდა. ეხლა უკვე საერთოდ აღარ მუშაობს. ყავლი გაუვიდა, ბიჭო, არ შეიძლება ერთდაგივე ხრიკია. არ შეიძლება გამოიყენო ყოველ დღე. რაღაცა უნდა შეცვალო. ერთადერთი ხრიკი ქონდათ. და ძალიან დიდი მადლობა რომ 7 თუ 8 მარტს გამოიყენეს. ახალგაზრდები. ერთადერთი ხრიკი ქონდა. ფასტარტი მოუდგა. ფასტა მე მაგას შეძახი. ერთადერთი რომ ვერ გათვალეს და გამოიყენეს გაცილებით. არა, ეგონათ რომ აი, ხათ შორის მაგათ არა, ჩვენს დაუძინებელ მეგობრებს ეგონათ რომ აბა დავაი ვсё. იმიტომ რომ ისე კარგად იყო მოწყობილი, ისე სოკოებივით გამოშტენეს. რაღაცა ტიპი ყველა NGO ყველა მოიყვანა ყო ქსელია, რა ვიცი. რაღაცა ის არის, ხო იცი? სექტაც კი არა, რაღაცის გაყიდვის ორგანიზაციები რო არის. ქსელური მარკეტინგი. ქსელური აი ეგრე არის რა, ეგრე მაგ აი ქიუნეთი მოიყვანეო. მაინტერესებიცი რა, აინო, რას გეგმავენ მაგ NGO-ები თვითონ? ეს აწყობას გეგმავენ. ანუ აშკარად რაღაცას გეგმავენ, ეს ჩანს აი ამ დროის განმავლობაში. რაღაცა იგეგმება. მიშას შიმშილობას ვაწვევი მე. არა. არა, მე იმას არ ვარ, რა აქციას გეგმავენ. მაგას კი არ ვარ. მე რა სტრუქტურას ქმნიან ისეც, რომელიც ამერიკელების ან ნუ სხვა სხვების აზრით უნდა იმუშაოს საქართველოში. ანუ რაღაცას რო აკეთებენ, ოდეგ ესენი უყურებენ, ესე ექსემ წარმოვიდგენია რა, რომ ეს სტრუქტურა უნდა იყოს ძალიან მყარი აქ. რაღაცნაირად ძამყარი და რაღაცნაირად. ხო, მაგრამ ამაში იდება. აი ლაზარეს თემა, ხო? საბოლოო ჯენზის თემა ლაზარეს თემამ გააფარჭა. უბრალოდ ლაზარეს მამამ, რომელიც აი ნუ 20 წარი ადამიანია, კომიკური ძალიან და ყველა ხედავს და არავის სხვა შეიძლება აი გოიმობასთან არავის არ უნდა შეხება, ხო? ასოცირება. არ უნდა მე ჯენზი ტიპებს მithumetes არ უნდა და. ჩაო. თუ არ გამოჩელიყო ეს კაცი არჯობდა. ანუ მანდ კიდევ ერთ თემაა. ანუ მაგაშიც ვერ ხედავ, ანუ ხო ვითომ მოიხოდა ეს ლაზარეს ხარდამჭერი აქციები. ეგონა რომ ამას სხვა კურირებს. მაგრამ ვაფშე კაციშვილი თვითონ მისი მეგობრები არ მივიდნენ. ხები? აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი რა. აი ნიკუშამას თქვა, რომ პოლიტექნოლოგია. აი მაკიაველის ციგნი. მაკიაველის თავარი არისო მასობრივი, ესე იგი ციგნი არეშოებს. ეს იყო
თავრისთვის დაწერილი ციგნი რა ეს მეორე გახდა ინსტრუქცია იყო ეხლა ეხლა როდესაც ჩვენ შეგვიძლია აკერმანის ნაწერები ნაშრომები წავიკითხო და ზუსტად ვიცით ხო ანუ პოლიტექნოლოგია ადრე იყო რამდენიმე ადამიანის ხელში რამდენიმე კომპანიის ხელში რამდენიმე მის ხელში ხო ეხლა ეგა მასობრივად ეხლა შეგვიძლია ჩვეულებრივ ინტერნეტში თავისუფალ ცდომით ნახო და კონტექნოლოგია ინტუიციაში შეიმუშავო ანუ შენ როდესაც იცი მოწინააღმდეგე რა მეთოდებითაც მუშაობ შენ შეგვიძლია ამას დაუპირისპირდი ამ მისი ეფექტურობა მდგომარეობს მაშინ როდესაც შენ არ იცი ეს არ ტექნოლოგია არის 2003-ში 2003-ში არ ეცოდინებოდეთ ეხლა იმ დროინდელ ესე იგი მთავრობის ხარდაბჭერებს და მოწინააღმდეგეებს არ ვიცოდით რა რა ხდებოდა თურმე მე არა გეგმა მან არის ესეთი მნიშვნელოვანი მომენტი რომ დღეს აი მაგ ინტერნეტიზაციამ სხვადასხვა პროცესებს ინფორმაციის ხელმისაწვდომობა და ის რომ გამოცდილება კონსერვატულმა ნაწილმაც და უფროსმა თაობაც აითვისა ეს ინსტრუმენტი ინფორმაციის მიღება მიღების და მიღების საშუალებები და გამოიმუშავა იმუნიტეტი. აი მოკლედ ისტორიულ ანალოგს ვიტყვი რომ ნაპოლეონს ჰქონდა ნათქვამი რომ მე შემილია 10 წელი უპირატესობა მქონდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა სამხედრო ნოუ-ჰაუ, სიახლეები, რაც მოწინააღმდეგს არ ჰქონდა, მაგრამ 10 წლის შემდეგ მოწინააღმდეგე მიხვდებაო ამას და მართლა ეგრე მოხდა. გავიდა პერიოდი, ნუ 10 წელზე ცოტა მეტი გავიდა, მაგრამ მაინც გავიდა პერიოდი და ზუსტად იმ იარაღი დაამარცხეს ნაპოლეონი, რა იარაღიდან ნაპოლეონი ებრძოდა თავის მოწინააღმდეგეს. ჰქონდა ამ ლიბერალურ ესე იგი პროექტს და ლიბერალურ ძალებს, ნეოლიბერალურ ძალებს. ეს ისა იარაღი, პოლიტექნოლოგიები და საკმაოდ სერიოზული, მაგრამ ეხლა აღმოჩნდა რომ ჯერ თვითონ შეერთებულ შტატებში მოხდა პრობლემები და კონსერვატორებმა დაუპირისპირეს და ეხლა უკვე გლობალურ მასშტაბით ხდება ეს. ანუ ეხლა მოკლედ რა პრობლემაა? ადრე იმას რა ქვია, ლიბერალებს ჰქონდათ როგორი წინააღმდეგობა ხდებოდა რა, სოფლიოში გეუბნები. რაღაც ისლამური ფუნდამენტალისტური რაღაცა ბელადენი ან რაღაცა, რაღაცა ნახევრად რელიგიური რაღაც დიქტატორული რეჟიმები. ეხლა საერთოდ ეხლა პირიქით, ეხლა ეხლა წინამდებო მოდის დემოკრატ ხალხიდან და დემოკრატიული იმიდან, რა ქვია, ტრადიციებიდან გამომდინარე. და არგუმენტაციის ლოგიკიდან, რა სწავალი, რაშიც ისინი ძალიან მოიკოჭლებენ ბილად რო თქვა, ლიბერალები. ხო, ანუ როცა შენ რაღაცას უხსნი და შენ ყველა ვარიანტში რუსეთის აგენტი ხარ, გამშევალთ იმისა, შენ რა ვიცი, ნუკრი ხარ თუ ტაკერ კალსონი, აქ უკვე გასხვა იდეოლოგია. აი როგორ არის? დაგმეს უკრაინების რუსების მიერ ჩადენილი ეგრეთ წოდებული ჩადენილი ტექნოგენური კატასტროფა კაშკლის აფეთქება, ხო? ჰუკის კაშკლის. ხო, ნუ აი გამო აი ქალბატონო, დაიცადე რა. აგერ გამოდის თეთრი სახლის წარმომადგენელი და იძახის, რომ ჩვენ ვერ ვადა არ აგვაქვს ინფორმაცია, რომ მაგად გააკეთეს. მართლაც არც ინგლისის ხელისუფლება, ბრიტანეთის, არც ამერიკის ხელისუფლება ამას არ ადასტურებს. რატო, რატო გარბიხარ და აი ყურე თან აი ეს ფეიკი რაღად გინდა. დაიცადე 1 საათი, 2 საათი. და საერთოდ როგორ თქვა რაფერი? ხო, თუ თქვა გინდა. არ არის ამბა, საერთოდ როგორ თქვა? რა საჭირო, ანუ ესო თქვა საქართველოს ეხება, ნუ რავი, რა საჭირო იყო ამ შემთხვევაში ესე ჩქა რა თქმა უნდა საერთოდ. ანუ ხო ხდები, ანუ მხილებაც სწრაფი გახდა რა. ანუ აღარ არის ახლა დამალული არაფერი რა. ანუ შავ კიდევ ერთ მომენტია რა, კიდევ ერთ თემას დავამატებ რა, რომ ქართულობაც აქვს აი და მომენტია გაწყვეტინებ. როცა ამ საკითხზე დისკუსია შედიხარ ლიბერალთან. ანუ რაღაცებს გელაპარაკება რომ აა შენ რუსეთ თუ მე ხარ, რუსეთ თუ მგინა. არა, რუსეთ თუ მე არ ვარ. უყურე ამერიკის მართველი პრეზიდენტის წარმომადგენელი ამას იძახის. აჰა. შენ რატო იძახი ამას, კაცო? შენ ხო ამას ხო უფრო ენდობი? ვიდრე ყველას. აჰა. შენთვის ხო ეს მამაზე ციერია. არიცის ამას? შენ ხო ამას უჯერებს რომ მაგალითად ამერიკული კანონი რუსულია და ამას რა აღარ უჯერებს? აა ხო რა. აი მაშინ დაუჯერე ახაც დაუჯერე. მაგაში ეჭედებოდნენ ყოველთვის. შალ, კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს დავამატებ. ჩვენ ოპოზიცია მათთვის ამ სხვა თარი ძალიან ბაბლური რა. ანუ რა სკოლის ხო? ეს არის რაღაც ბაბლი. ეს არის რაღაც კატეგორია რომ მაგას დაყუბა. ხო, ანუ ეს რას ნიშნავს რა, რომ შენ ამბობ რაღაცას, რომელზეც ბევრი ადამიანი შენი ბაბლიდან გილაიქებს.
მე უკვე შინაგანად აყალიბე. ბევრი საქართველოს მაცხოვრებთან შედარებით არა ხო, მაგრამ ანუ ხო ხდები ანუ შენთვის შეიძლება ბევრი. ანუ მე რას გულისხმობ? ეს აყალიბებს მე ფსიქოლოგიას, რომ შენ მარტო ისეთ რამეს ამბობ, რასაც შენი ბაბლის ყველაზე ფსიქოპატიური წევრები გილაიქებენ და ეს მეორე კუთხეა კანადის პოლიტიკაში. საჩვენებს Facebook-ის ალგორითმი ყოფილა ამაში დამნაშავე. კი, მაგას ვიძახი, ანუ ზუსტად შენაირები არიან ხოლმე რა. სხვა და შორის უნდა ითქვას, რომ ბაბლები რატომაც შეიქმნა, მოდი ესე ვთქვა. ბაბლები შეიქმნა, იმიტომ რომ რაღაც მიზიდულობის ძალები ყოფილიყო და ხო და იქ მაგრამ ეხლა მოხდა ის, რომ ბაბლის ყوارყოფითი მოვლენა არის რა. ის მინდ შექმნა იმისთვის, რომ საზოგადოება რაღაცა ცენტრი გაიყიდოს ბევრი რაღაც და ის საზოგადოება ეს ბაბლებისთვის შეხედა ჩაიკეტა ამ ბავში თვითონ მოძღვა რეალობას და რეალობას როდესაც მოწყდა მიიღებს რაღაცა აბსურდულ რაღაცა გადაწყვეტილებას. უბრალოდ მას გონია რომ Facebook-ში ხომ მოიგო კაცო დაამარცხა, მაგრამ აი არჩევნებში მე კარგად ეგ არის პროექტი შეჭამა. უბრალოდ გონია რომ შენაირია ყველა ვინც შენ გარშემოა. ბახოს აქციებს რო აკეთებენ და 10000 კაცი რო მოდის და ერთი რო არ მოდის Facebook-ში 10000 კაცი რო რეგისტრირდება და ერთიც რო არ მოდის. ჩაო მე მახსოვს რომ რესპუბლიკურ პარტიას ამ ლეგენდარულ პარტიას რაღაც მომენტში მართლა ეკონა რომ Facebook-ზე რომ ბევრი პოსტები და რაღაცები ქონდეს, როგორი მარტო გავიდნენ ხო გახსოვს ეს განსაკუთრებული კატასტროფა რო განიცადეს. მაშინ მართლა დარწმუნებულები იყვნენ რომ ამ ბაბლების გამო, იმიტომ რომ ბაბლებში ავი სახეს ახევდნენ ყველა ოპოზიციას და ძალიან გამარჯვებულები იყვნენ და მოიგებდნენ რეალურად. მაგრამ არ მიდის ადამიანი არ არსებობს. დაგალაიკა თორე იმ ადგეს ჩავიდეს ბიულეტენს რომს დაგალაიკოს. აი 2500 ლაიკი, 3000 ლაიკი, რაც საქართველოსნაირ ქვეყნისთვის არის ძალიან ბევრი. არა, ეს როგორია? არაფერს არ ნიშნავს შემო რეალურ ქვეყანაში. არა, ე მაგაც ხო აისა, მანდაც შეცდომა არის. ხო შორის მან შეცდომა დაუშვეს, კანონია, ხო იცი ეგეთი, რომ მკითხველთა მხოლოდ 1% გილაიკებს, ანუ 1% გამოხატავს დამოკიდებულებას. კანონს არ ქვია, არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ეგ არის, მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ აი ეს კანონებიც არ არის რა ქვიშაზეა დაწერილი, ბიჭო. საქართველოს სპეციფიკა საერთოდ რო არის. უნდა მიხვდე, რომ ეგ არ არის საკმარისი რა. ხო და ეს ამ ბავლის ტრაგედია ის არის, რომ მე შენ რაღაც მომენტში შენ ფსიქოლოგიურად იყალიბებ ისეთ თემას, რომ მარტო იმაზე ლაპარაკობ, რაც ბაბლს მოწონს. და შენ უკვე ვეღარ ახერხებ ბაბლის იქეთ გახვიდე. ამიტომაც აი ვირტუალურ სამყაროში შე. ვირტუალურ სამყაროში. ო, ოღონდ ცუდი რა არის? ერთია Facebook-ი და მე ეს ხალხი რეალურ ცხოვრებაში Facebook-ში არის. ხაჩო ეს ლეონა ბერძენიშვილს მაგონებს ეგა რომ სადღაც თავის ბავში რაღაცა თავის სექტან ხალხთან ბავშვებთან თუნდაც ახალგაზრდებთან იტყვის რაღაც სიგიჟეს და მე უკვირს. კი, მაგას ამობს. რო გადის სათმე და ხალხი რო დედას აგინებს და რაღაცა უკვირს. ანუ ხტები რა ეგეს რეალობას როგორ არის მოწყვეტილი. მაგრამ მაგ არის ერთი ისეთი მნიშვნელოვანი მომენტი რა. თუ დააკვირდებით ზოგადად იმ ქვეყნებმა, რომლებიც ახლა გამოვიდნენ, რა პოლიტიკას მიმართავდნენ და რატომ არის სალომე ზურაბიშვილის პოლიტიკა აცდენილი. აა ჩინეთი აიღეთ, თუნდაც რუსეთი ხშირ შემთხვევაში, თუნდაც სხვა. რაზე აწყობდა თავარი მას? ჯერ დასავლეთით გამდა რაღაც ნაბიჯს, უშვებდა შეცდომებს და მერე რეაგირებდა. რეაქციული. ანუ აღმოჩნდა რომ აიკიდოს პრინციპი აიკიდოს პრინციპს რა შეიძლება სხვა სახელით მოუძებნოთ, ანუ როდესაც მოწინააღმდეგის შეცდომებს იყენებ. იმის ინერციითვე აგდებ. ხო? ეს უფრო ეფექტურია. და როდესაც საქართველო როგორი იყო, ხო? სააკაშვილმა რა შეაჩვია საქართველოს რა, რომ რაღაცა ყველაფერი პირველი უნდა ყოფილიყო, ამ პიროვნებაში ყველაზე დიდი ისინი შეცდომები თუ რა ვიცი, კატასტროფები პირველები უნდა განეცადა და ასე შემდეგ. თავი რა არის? თავი ის არის რომ თუ კი ესე მიუძგები დიდ იმპერიებს, მათ შორის არა მარტო იმას ჩვენ ჩილოთ მეზობელსაც, ხო? ანუ იმანი მოქმედოს პირველი და იმის შემდეგ უნდა ისე იმოქმედოს შენ. ეს უფრო გაცილებით მომგებიანია და შედეგიანია ვიდრე ის რაც ახლა ესე რა ქვია, რა ტრადიციასაც აგრძელებს თუნდაც ზურაბიშვილი, რომელიც აბსოლუტურად არ ეკითხება არსებულ თავრობას და არათანხმებს საგარეო პოლიტიკის სტრატეგიას. ხალხის განცდა არ აქვს. ხალხის განცდა არ აქვს და რა თავარია ის არის, რა ქვია. აგენტია, ჩემეს ჩეულებრივი აგენტია. ჩემეს არის ჩეულებრივი აგენტი. სხვა შე სასარგებლო იდიოტია. ყველაზე დიდი პრობლემა და ზურაბიშვილი რასაგძელებს არის.
თეზისურად რო ვთქვათ, ხო, მაქსიმალ ვავიღოთ, ეს არის სააკაშვილის დანაშაულებრივი შეცნობა, რომ საქართველოს უნდა იყოს პრობლემა დასავლეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობის. აი, ნუ აი ეგ იყო საშინელება რა. გახსოვთ ეგ საშინელი ფორმა, ანუ რომ სოფლიო პოლიციის რადარებზე უნდა ვიყოთ ჩვენ მუდი და რითი რო აქვს პრობლემა ჩვენ უნდა ვიყოთ ანუ 2-1 ვეშაპი ერთი დაუშვათ სპილო და მეორე დათვი ესენი ერთ გიგანტური დათვი ესენი ერთმანეთს ეჩხუბებიან და ჩვენ უნდა ვიყოთ ფაქტორი რომ აი რა გავაღიზიანოთ ხო ხვდები ანუ აი ეგ როლი როგორ შეიძლება შენ ქვეყანა სამშობლოს ეგ როლი მოუფიქრო აი რა აუ მე ფაქტორი უნდა ვიყო მიშასთვის ცუდი არისო რა აგმოსტარო იყო აგმოსტარო ცუდია ხო ბოლო-ბოლოს საპარტანმა პურიჭა ხო მაგრამ 9 წელი არც იმათ მიხედეს 9 წელი ხო იგულავა აუ მიშასთვის ეგ მიზერია როგორც წესი უფრო ხშირად ეს პოლიტიკა საქართველოს ისტორიაში უარესად თავდებოდა მინდა შევახსენო დიდი ომიანობა ეგრისში როდესაც გუბაზმა გუბაზ მეურემ არა სანიკიძემ მიიპატიჟა ისინი სპარსელები ეგრისში ბიზანტელებს წინააღმდეგ. საბოლოოდ რა მოხდა ამ ომის შემდეგ ისე დასუსტდა ეგრისი რომ დაიშალა და გაქრა ეგრისის სამეფო საერთოდ რა. ანუ იმის თქმა მინდა რომ ესეთ პოლიტიკას ჯობია ქონდა შენ რაღაცა ესეთი შეინარჩუნო რაღაცეები და დაელოდო დროს. ანუ მოგეცემ არ არსებობს გეოპოლიტიკა სტატიკური იყოს. მოგეცემ მეორე გალაძღეს მაგის გამო რომ მაგას აპირებდა რა პერედიშკას ცოტას რა. ერეკლე მეორეს დროს აბსოლუტურად სხვა რეალობა იყო. და ერეკლე მეორეს დროს ეს არის ერეკლე მეორეს დროს რა მოხდა? ეს იყო დამოუკიდებელი სამეფო. ხო. რომელმაც აირჩია საკუთარი პოლიტიკური ესა რა ქვია ორიენტაცია. მაგრამ ეს არ იყო ისეთი მდგომარეობაში რომ შენ ერთ შემადგენლობაში ყოფილიყავ. სპარსეთი უკვე დაშლილი იყო. თურქეთი იყო ძლიერი. ოსმალთა და გიორგიოსის ტრაქტატის გაფორმდა ოსმალთან ომამდე რამოდენიმე ხნით ადრე და ყველა მიცოდა რომ ეს ომი იქნებოდა ადრე თუ გვი. ანუ ეგ მოლოდინი იყო ამის. და ეს ფაქტია რომ საქართველოს არსებობის მანძილზე ჩვენი ხელისუფლება დღევანდელი საქართველოს დამოკიდებული საქართველოს ხელისუფლება და უახლოეს პერიოდში განსაკუთრებით გონი ძალიან გონიურად იქცევა აი როგორ გითხრა რა გასაკვირად გასაოც არ გასაკვირად როგორ იცი რომ აი თურმე რა იოლი ყოფილი მაგრამ არაფერი იოლი არ არის ხა რა ზეწოლა და რა ხრიკებია და რა ნერვების ფასადი და მართლა მრინალზე მე გთქვა რომ ეგო ფული კი არ ღირსო ეგო ღირსო ნერვებიო მე ხო ხვდები რა ნაძირალა გამოა და მოვალდეს დაგიძახებს დიდი მადლობა მეგობრებო ასე სწრაფად გაიარა 45 წუთმა ჩვენ ერთმანეთს მომავალ შაბათს კონსერვატორიაში შევხვდებით